ამჯერად ყურადღება გავამახვილოთ ჩვენ შრომის ბაზრის წონასწორობის თემაზე. წინა სლაიდებში ძირითადად ყურადღება მივაქციეთ ჩვენ შრომის ბაზარს მოთხოვნის კუთხით, მოთხოვნის მხრიდან. ამჯერად ჩვენ უკვე საპირისპირო მხრიდან მოახდენთ ანალიზს, ანუ შრომის ბაზარზე მიწოდების თვალსაზრისით. ამას განახორციელებთ იმ ძირითადი აქცენტით, რომ შევიცნოთ და დავინახოთ ყველა ის ზემოქმედების მქონე ფაქტორი თუ საკითხი, რომელიც ჩვეულებრივად შრომის მიწოდების მრუბის, ასე ვთქვათ, თვალთახედვის მიღმა რჩება. ამდენად, პირველი, რაზეც ჩვენ ასე ვთქვათ, გავაკეთოთ ფოკუსირება, არის ის საკითხი, რომ თავად მუშაობას და შრომას შორის არჩევანი ეს საფუძვლად უდევს შრომის მიწოდების მრუცს. ანუ ეს არჩევანი მნიშვნელოვანწილად განაპირობებს გადაწყვეტილების მიმღებთა მხრიდან, თუ როგორი იქნება, რის სასარგებლოდ იქნება მათი შემდგომი მოქმედება და მათი შემდგომი ქცევა. არდა გასაგებია, რომ არჩევანი საკმაოდ ყურადსაღებია იმ თვალსაზრისით, რომ თუ კი შრომის მიწოდების შემცირება მოხდება, თუ კი მუშაობისათვის გამოყოფილ დროს ჩვენ შევამცირებთ რაღაც ის ხარჯზე, ეს თავისთავად, რა თქმა უნდა, გვიზრდის, იქნება ეს დასვენება თუ სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, ქმედებების არეალს, თუმცა მეორეს მხრივ უარყოფითად აისახება ჩვენს შემოსავალზე, ჩვენს გამომუშავებაზე. ამა თუ რაღაც კონკრეტული ერთეული დროითი, ვთქვათ, 1 საათი დაკავშირებულია კონკრეტულ ანაზღაურების მაჩვენებელთან და შესაბამისად სხვა მოქმედების სასარგებლოდ გაკეთებული გადაწყვეტილება თავისთავად ამცირებს აი ამ შემოსავლის მოცულობას, რომელსაც ჩვენ ჩვეულებრივად შრომის შედეგად ვიღებთ. ანუ გადაწყვეტილების მიღების პროცესში თავისთავად ერთვება ის ფაქტორი, რომელიც ჩვენ წინათავებში გავიარეთ. ეს იყო ალტერნატიული ღირებულება იმისა, თუ რაზე ვამბობ, თუ არს, როდესაც რაღაც კონკრეტული გადაწყვეტილების სასარგებლოდ მოქმედებთ. ამდენად მრუდი, შრომის მიწოდების მრუდი, რომელიც ამჯერად წარმოადგენს ჩვენი დაინტერესების საგანს, იგი ჩვენ გვიჩვენებს, ახდენს იმის დემონსტრირებას, თუ როგორ რეაგირებს მომუშავეების და დასვენების არჩევანის გადაწყვეტილება ალტერნატიული ღირებულების ცვლილებაზე. თავისთავად შრომის მიწოდების აღმავალი მრუდი, ეს არის მანიშნებელი იმისა, რომ ხელფასის მომატება იმუშებს საკუთარი სამუშაო ძალის ბაზარზე მიწოდების სტიმულს უზრდის, უძლიერებს და პირიქით ასეთის არარსებობის შემთხვევაში ეს სტიმული თავისთავად ქრება და მცირდება. ამჯერად უკვე გავამახვილებთ ყურადღებას წარმოებლურობის თემასთან მიმართებით წონასწორობის პირობებში. როგორც გვახსოვს ჩვენ შრომის ბაზარზე, თუ კი ეს ბაზარი ბუნებრივია კონკურენტულია და არ არის შეზღუდული ან დამახინჯებული გარე სხვა ფაქტორებით, ხელფასის ფორმირებაზე ზემოქმედებას ახდენდა ორი ძირითადი საკითხი. პირველი ის იყო ის, რომ ხელფასი რეგულირდება იქამდე, ვიდრე შრომის მიწოდება, შრომის მოთხოვნა არ მოვლენ წონასწორობაში ერთმანეთთან. ხოლო მეორე გახლავთ ის, რომ ხელფასი შრომის ზღვრული პროდუქტის ღირებულების პოლია და ჩვენ ეს ნახეთ და დავრწმუნდით თამაში მრავალი მაგალითის ნახაზის თუ ცხრილის მოშველიებით. ამგვარად ნებისმიერი ზემოქმედების მოვლენა, რომელიც ცვლის შრომის მიწოდებას და მოთხოვნას, ამასთანავე
აღნესულებას, წონასწორ უფლებას და სრული პროდუქტის ღირებულების თვალსაზრისითაც. ოღონდ ეს ზემოქმედება, ეს ცვლილება ერთი და იგივე სიდიდით, ასე ვთქვათ, ხორციელდება, ვინაიდან წარმოდგენილი ორივე ცვლადი ერთმანეთის ტოლი უნდა იყოს. ამჯერად სლაიდზე გამოსახული გვაქვს ჩვენ წონასწორობის მდგომარეობა შრომის ბაზარზე. როგორც გვახსოვს, მოთხოვნა შრომის ფაქტორზე კიდევ რას ახავს? შრომის სრული პროდუქტის ღირებულებას და ანუ მის მოცულობას. რაც ნიშნავს იმას, რომ წონასწორობის შემთხვევაში შრომელები უკვე შემოსავლის ან ხელფასის სახით იღებენ საწარმო პროცესში მათი სრული პროდუქტის ღირებულების ეკვივალენტს. ანუ ეს არის ოდენობა, რომელიც უდრის იმ წვლილს, იმ კონტრიბუციას საერთო მოცულობაში, რომელიც შეიტანა თავისი შრომით ნებისმიერმა შრომელმა. წინამდებარე ნახაზი ჩვენ დაგვეხმარება გავერკვეთ უკვე იმ ცვლილებებში, რომელსაც ადგილი აქვს შრომის ბაზარზე, თქვათ, მიწოდების მხრივ ცვლილებების განხორციელებისას. ანუ როდესაც, თქვათ, შრომის მიწოდება იზრდება თუ რა მოვლენები ვითარდება. აი, დავაკვირდეთ ახლა ჩვენ ეს ორი წარმოგვიდგენს შრომის მიწოდებაში ცვლილებას, ანუ მარჯვნივ გადაადგილდა რუდი შრომის მიწოდების გაზრდის შედეგად და შესაბამისად გვიყალიბდება სრულიად ახალი წონასწორობა. ახალი წონასწორობა ხელფასის დონის თვალსაზრისით და ახალი წონასწორობა დასაქმების ოდენობის თვალსაზრისით. ანუ შრომის მიწოდების გაზრდის შემდგომ, რომელიც ასახულია ეს მეორე მრუდით, მივიღეთ ჩვენ ახალი წონასწორობა ხელფასში W2 და აგრეთვე დასაქმების ახალი მაჩვენებელი L2, რაც პირდაპირ მიგვანიშნებს იმას, რომ მოხდა ხელფასის შემცირება, ანუ ხელფასი ორი მეტი ნაკლებია ხელფასი ერთზე, და რაც შეეხება დასაქმებას, აქ პირიქით მოხდა ზრდა, L1 ნაკლები L2-ზე, L2 აღემატება წინა მაჩვენებელს. ეს ყველაფერი გამოწვეული არის შრომის ბაზარზე მიწოდების, ანუ რესურსის, შრომით რესურსის მიწოდების ზრდის შედეგად. Ну, როდის ხდება, ვთქვათ, ასეთი მოვლენები, როდესაც ადგილი აქვს იმიგრაციას, IAP დამატებითი მუშა, ვთქვათ, რესურსის შემოდინებას ქვეყანაში, აი სწორედ მაშინ ვითარდება ამგვარი მოვლენები. და როგორც ხედავთ, შრომითი რესურსის გაზრდას, დასაქმების გაზრდა მოყვება და ხელფასების შემცირება მოყვება. ანუ ჩვენ როგორც გვახსოვს წინამდებარე მაგალითებიდან, ასევე დასაქმების ზრდა ყოველთვის იწვევს შრომის სრული პროდუქტის მაჩვენებლის კლებას. და შესაბამისად შრომის სრული პროდუქტის, ასე ვთქვათ, მოცულობა უტოლდება ხელფასის მაჩვენებელს, რაც სწორედ აქა გვაქვს წარმოდგენილი ამ ნახაზზე. ანუ შევაჯამოთ, შრომის მიწოდების ზრდით, მატების შედეგად მივიღეთ ჩვენ შრომის ნამეტი, მივიღეთ ხელფასების შემცირება, მივიღეთ უფრო მეტი მუშახელის
დაქირავება კომპანიის მიერ, ანუ დასაქმების მაჩვენებლის ზრდა, ასევე როგორც აღინიშნა ზღრული პროდუქტის, შრომის ზღრული პროდუქტის შემცირება, შესაბამისად ზღრული პროდუქტის ფასი შემცირდა და ბაზარზე ჩვენ წარმოგვექმნა ახალი წონასწორობა. ამჯერად უკვე გავაანალიზოთ, თუ რა პროცესებს აქვს ადგილი იმ შემთხვევაში, თუ ხდება ცვლილება შრომაზე მოთხოვნის თვალსაზრისით. ანუ წარმოვიდგინოთ, რომ იზრდება შრომაზე მოთხოვნა, რომელიც ჩვენ მოცემული გვაქვს თეორი ბუდის სახით. ასეთ შემთხვევაში ადგილი აქვს ახალ წონასწორობას, პირველ ყოვლისა ახალ სახელფასო წონასწორობას და ასევე დასაქმების ზრდის, ასე ვთქვათ, ახალ ნიშნულს. ვხედავთ, რომ პრაქტიკულად ორივე იზრდება. დასაქმება გაიზარდა ელორ დონეზე და ასევე ხელფასი პირვანდელ ხელფასთან შედარებით ზრდას განიცდის. ამგვარად, შრომაზე მოთხოვნის მრუდის გადაადგილება ზრდის თვალსაზრისით. შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ იწვევს ხელფასის ზრდას და დასაქმების მაჩვენებლის გაუმჯობესებას. ბუნებრივია, ადგილი აქვს შრომის ზღვრული პროდუქტის მაჩვენებლის ზრდას და სწორედ ამან განაპირობა ის, რომ იზრდება ხელფასიც. ანუ დასაქმებულის შემოსავლის თვალსაზრისით, თუ კი ამას გავაანალიზებთ ჩვენ, შრომაზე მოთხოვნის მრუდის გადაადგილების შემთხვევაში ზრდის მიმართულებით ადგილი აქვს მისი შემოსავლის ზრდას, მისი ხელფასის ზრდას, რაც თავისთავად ასევე გულისხმობს იმას, რომ იზრდება მისი შრომის ზღვრული პროდუქტი. ვინაიდან ფირმა ყოველთვის ცდილობს მისი მოგების მაქსიმიზაციას და ხელფასის მოცულობის, ასე ვთქვათ, მორგებას შრომის ზღვრულ პროდუქტზე. სწორედ ასეთ შემთხვევაში გვაქვს ახლა საქმე და საბოლოო ჯამში ვხედავთ, რომ შრომის ბაზარზე ამგვარ ცვლილებას მოყვება შემოსავლის ზრდა და პირობების გაუმჯობესება დასაქმებულისათვის. ეს სწორედ თეზისების სახით წარმოდგენილი გვაქვს ამჯერად ის, რის შესახებაც ჩვენ ვასკვნიდით წინა ნახაზის გაანალიზებისას. ამგვარად შეუდგეთ წარმოების სხვა ფაქტორების განხილვასაც. ჩვენ აქამდე ძირითად აქცენტს ვაკეთებდით შრომაზე, კერძოდ განხილავდით მას სხვადასხვა კუთხით შრომის ბაზარზე, მოვლენებს როგორც მიწოდების, ასევე მოთხოვნის თვალსაზრისით. აქცენტირებას ვაკეთებდით იმ შედეგებზე, სარგებელზე, თუ პირიქით იმ დანაკარგზე, რომელიც მოსდევს შრომის ბაზრის ცვლილებებს მუშახელისათვის და, ასე ვთქვათ, ფირმაში მომუშავე დაქირავებულთათვის. ამჯერად უკვე ყურადღება გავამახვილოთ მიწაზე და კაპიტალზე. საჭიროება ამის არსებობს იმ თვალსაზრისით, რამე თუ წარმოუდგენელია, ასე ვთქვათ, აი ამ შრომის სხვა წარმოების სხვა ფაქტორებისგან მოწყვეტილად, მხოლოდ შრომაზე აქცენტირებით სრულფასოვანი ანალიზის გაკეთება საწარმოო პროცესში. და ბუნებრივად, როდესაც მეწარმე, როდესაც მენეჯერი იღებს გადაწყვეტილებას
შრომის ფაქტორთან მიმართებით გაზარდოს ეს რესურსი, პირიქით შეამციროს, დაიქირავოს, დაითხოვოს თუ ასე შემდეგ, ის ამას განყენებულად არ აკეთებს. ყოველთვის ეს გადაწყვეტილება არის ბმაში და კავშირში წარმოების სხვა ფაქტორებთან, როგორცაც წარმოადგენს კაპიტალი, მიწა თუ ასე შემდეგ, გამომდინარე კონკრეტული საქმიანობიდან. ანუ ჩვენი კლასიკური მაგალითი, რომელიც მოვიხმარეთ შრომის ბაზრის და შრომის ფაქტორის ანალიზისას, ასევე გვასწავლის იმას, რომ არამხოლოდ მუშახელის დაქირავებაზე არის აქცენტირება საწარმო პროცესში, არამედ ასევე თქვათ ინფრასტრუქტურაზე, ბაღზე, მის მოცულობაზე, თქვათ იქ საკრეფ მოწყობილობებზე, გადაზიდვაზე და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი არის ერთმანეთთან მჭიდრო კავშირში და საბოლოო ჯამში აყალიბებს საწარმო პროცესს. აქედან გამომდინარე დიდი აღნიშნულობა კაპიტალის, რომელიც წარმოადგენს, ასე ვთქვათ, ეკონომისტთა აქმით და საწარმო პროცესებზე კონცენტრირებული, ასე ვთქვათ, ადამიანების თვალსაჩინოდ კაპიტალი წარმოადგენს საქონლის და მომსახურების წარმოებაში, აი ამ პროცესში გამოყენებულ შენობებს, ნაგებობებს. ანუ ეკონომიკაში კაპიტალი წარმოადგენს ისეთ საქონელს, რომელიც თავისთავად უკვე ნაწარმოებულია, უკვე ნაწარმოებია წარსულში და ამჟამად გამოიყენება მისი მეშვეობით, ჩვენ ვახორციელებთ ახალი საქონლის წარმოებას თუ მომსახურების გაწევას. ყურადღება მივაქციოთ ამ ძირითად ცნებებს კაპიტალთან მიმართებით. კერძოდ, კაპიტალის შესყიდვის ფასი, იქნება კაპიტალი თუ მიწა, ორივე, ნუ მათ შესყიდვის ფასი წარმოადგენს იმ ნიშნულს, რომელსაც, იმ მოცულობას, რომელსაც შემსყიდველი პირი იხდის წარმოებისან ამ კონკრეტული სახეობის განუსაზღვრელი დროით მის მფლობელობაში უზრუნველყოფის სანაცვლოდ. ხოლო მიწის და კაპიტალის გაქირავების ფასი წარმოადგენს იმ ფასს, რომელსაც ეს პირი იხდის დროის გარკვეულ განსაზღვრულ მონაკვეთში, აი ამ ფაქტორებით სარგებლობის სანაცვლოდ. ეს არის ეს ძირითადი სხვაობა, რომელიც ვთქვათ ყიდვასა და დაქირავებას შორის არსებობს და ეს ჩვენ კარგად უნდა გამოსხოვოთ. ნახაზებზე წარმოდგენილი გვაქვს ჩვენ მიწისა და კაპიტალის ბაზრებზე წარმოქმნილი წონასწორობა. კერძოდ, უნებრივია მიწოდება იზრდება აგრეთვე კაპიტალის ბაზრის შემთხვევა. მიწოდება თავისთავად ფასის ზრდასთან ერთად მატულობს, ხოლო მეორე მხრივ მოთხოვნის ზრდა ფიქსირდება მისი ღირებულების შემცირებასთან ერთად. და როგორც ხედავთ, როგორც კაპიტალის ბაზარზე, ასევე მიწის ბაზარზეც ყალიბდება ერთგვარი წონასწორობა, რომელიც ოპტიმალური, ასე ვთქვათ, მაჩვენებელია ფასისა და რაოდენობის შერწყმის თვალსაზრისით. ასევე უნდა აღნიშნოთ იმის თაობაზე, რომ თითოეულ ფაქტორს, იქნება ეს მიწა თუ იქნება კაპიტალი, მოთხოვნა დამოკიდებულია მისი ზღვრული პროდუქტის ღირებულებაზე. ანუ ამ ფაქტორის, იქნება მიწა თუ იქნება კაპიტალი, ზღვრული პროდუქტის გვარად შევაჯამოთ ჩვენ წარმოების ფაქტორებს შორის არსებული კავშირი.
კერძოდ, ნებისმიერ ფაქტორში იქნება ეს მიწა, კაპიტალი, შრომა, გადახდილი ფასი, ამ ფაქტორის ზრული პროდუქტის ღირებულების ტოლია. შრომა, მიწა და კაპიტალი შემოსავლის იმ ნაწილს იღებს, რომელიც წარმოების პროცესში მათი ზრული წვლილის ღირებულების ტოლია, ანუ პროპორციულია იმ მოცულობისა, რაც მთლიან, ასე ვთქვათ, პროცესში წარმოადგენს მათ კონკრეტულ კონტრიბუციას. ხოლო წარმოების ფაქტორი ერთად გამოიყენება, რის გამოც თითოეული ფაქტორის წარმოებლურობა დამოკიდებულია წარმოების პროცესში გამოყენებული სხვა ფაქტორების რაოდენობაზე. ამგვარად, ასეთი ურთიერთდამოკიდებულებიდან გამომდინარე, თუკი რაიმე კონკრეტული ქმედების შედეგად ფაქტორის მიწოდება, რომელიმე ფაქტორის მიწოდება იცვლება, შესაბამისად ამას უკუ რეაქცია მოძდევს და მთლიანობაში ყველა ფაქტორის უკუგების, ასე ვთქვათ, უკუგებას იწვევს. ჩვენ ამგვარად შეგვიძლია ნებისმიერი საწარმო პროცესში მონაწილე ნებისმიერი ფაქტორის უკუგების შემცირების აღმოჩენა, თუკი გავაკეთებთ ანალიზ ამ მოვლენის ზემოქმედებას ფაქტორის ზრული პროდუქტის ღირებულებასთან მიმართებით გავაკეთებთ აი ამ ანალიზს. ამგვარად ჩვენ შეგვიძლია შევაჯამოთ დღევანდელი თემა, კერძოდ მთლიანობაში ამ ლექციის მანძილზე ჩვენ მოვახდინეთ შესწავლა იმისა, თუ რა მექანიზმები განსაზღვრავს შრომის, მიწის და კაპიტალის ანაზღაურებას საწარმო პროცესში, კონკრეტულად მათ მიერ განსაზღვრული და შესრულებული როლის მიხედვით. თეორია, რომელიც აყალიბებს აი ამ საკითხებს, ეს არის ნეოკლასიკური თეორია, რომლის მიხედვითაც წარმოების თითოეული ფაქტორისთვის გადახდილი ფული პირდაპირ კავშირშია, ესე იგი, აი მოთხოვნა მიწოდებაზე, რომელიც ახასიათებს აი ამ ფაქტორს. თავის მხრივ, მოთხოვნა ასევე დამოკიდებულია ფაქტორის ზრულ წარმოებლურობაზე, რაც ჩვენ ნახეთ არაერთ გზის. და მთლიანობაში, წონასწორობაში წარმოების თითოეული ფაქტორისთვის გადახდილი ფული საქონლისა და მომსახურების წარმოებაში ამ ფაქტორის ზღრული წვლილის ღირებულების ტოლია. ანუ არსებობს ეს ტოლობა და რომელიმე მხარეს ცვლება ბუნებრივია იწვევს ადეკვატურ სხვაობას მეორე მხარეს. მადლობთ ყურადღების.